ზოგჯერ აი მოსულან ადამიანები და დაუწყიათ, რომ აი ესე ვიტანჯები, ესე დღეში ვარ სახლში, აი ესე ოჯახში, ვთქვათ, ბავშვები, ვთქვათ, ოჯახში, დედამთილი, მამამთილი, ქმარი, ეს. ხო და მივხვდა რა, რომ ეს ადამიანი არაეკლესიურია და ყველაფერს ამას ღებულობს აი პიროვნულად, რომ რაღაცა ვიღაცა რო რაღაც საყვედურს მისცემს, ეს 10 სიმდენს ეტყვის და მათ შორის ჩამოვარდება ეს მტრობა და მერე საქმის გარჩევები მიდის. ეშმაკსაც რა უნდა, ეშმაკსაც ეს უნდა, რომ საქმის გარჩევები რო დაიწყება და მერე უფრო ცეცხლზე ნავთს ასხამს და მერე ქმარიც ჩაერევა და სხვებიც და გამწარდებიან და ხო და არა და თავიდანვე როცა ადამიანი თავდაბლობით სიმშვიდით შემინდეთ ქრისტეს გულისთვის მაპატიე თუ შემეშალა, მეც ყველაფერს გპატიო, თუ ფალი იყოს ჩვენ შორის. იქვე დამთავრდება, იქვე ეშმაკს ჩაუდებენ პირში აი დიდ ჩვარს და ის ვეღარაფერს ვეღარ აკეთებს. რატომ? იმიტომ თავდაბლობა და სიმშვიდე. ესეა ჩემო გიორგი. ადამიანი ხო იცით მამაო სუსტია, ყველაფერში მზად არ არის ყოველთვის და მაგიტომ თორე. ხო და რო არ არის მზად, იმიტომ ბრძანებს მაცხოვარი ამას.